კითხვა, რომელიც ყველა შემთხვევაში ჩდება ამ სიტუაციის გათვალისწინებით, ძალიან არაორდინალური ვითარება იმ თვალსაზრისით, როცა მსგავსი რამ ხდება წყვილებს შორის, ალბათ პირველი შოკის შემდეგ რას წაკეთებ, არყვე ურთიერთობას, რატომ მოხდა, რატომ ასეთი ფორმი და პერსპექტივა ექნება ურთიერთობებს. იმის გამო, რომ მიხელ სააკაშვილი ხა საპატიმროში იზოლირებულია, მასთან კავშირი შეზღუდულია. ქონდა თუ არა ამ ცნობის ამ ფორმით გავრცელების შემდეგ მასთან რაიმე ტიპის კონტაქტი? გეგმავ თუ არა მასთან შეხვედრას? შემოგითვალა თუ არა მან ან მოაყოლოთ რაიმე განმარტება, რისი თქმაც შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით? რა ეტაპზე ახლა ეს თქვენი ურთიერთობა? როგორ გითხრა, მე არ მინახავს, არც მისაუბრია. ბავშვები დადიან გიული დადის ხშირად. რა თქმა უნდა, ბავშვების და გიულის მეშვეობით რაღაცეები ითხრა, მაგრამ არ შეიცვალა ჩემი პოზიცია, რაც ასე ვთქვათ, ცეღანაც გითხარით ხო, რომ მე გავიგე, რაც უნდა გავიგო, ამ სამწუთიანი ვიდეოს მეშვეობით. ეს ჩემთვის საკმარისია. მაინც მიშას მიერ გადადგმული ნაბიჯი იყო ხო, შეიძლება რაღაცა სიტუაცია იყო ან რაღაც დათვლები იყო, მაგრამ ჩემთვის, რა ვიცი, მძიმე ახალი რეალობის წინ აღმოჩნდი და ჩემი ადგილი შეიცვალა, ხო, ასე ვთქვათ. ათასრაზოთ ხოთორმეწოში როდესაც დაწვევდა მიშა და სანდრა შტატებში, მიშამ დამირეკა. თუ შეძლო ხო, იქნებ წახვიდე ჰოლანდიაში. და პერიოდია, როგორ იცით, რომ აი სული ქაოსია საქართველოში, პასპორტი არ არის უცხოეთის. მეოთხე მიშამი შემშირო ვერ წამოვიდე, იმიტომ რომ ასეთ სიტუაცია და მერევეთ ცოტა მოგა, არა ვიცი, მე მინდა ჩახვიდე და ნახონო, რომ მე მშობელი მიყავს და ნორმალური ნავა მყავს და დაეკონტაქტო და არ თქვა, რომ ვიღაცა პაცხაისავარო, ვიღაცა დამხვდა არნახული, თბილი, ტკბილი და მივხვდი სიტუაცია, მივხვდი, რომ ჩემმა შვილმა გააკეთა საუკეთესო არჩევანი, საუკეთესო ოჯახის შვილი ამათ მოიყვანა, იმიტომ არ შეიძლება ასეთ ოჯახს ცუდი შვილი ყავდეს. ადამიანმა შეიყვარა ის ქვეყანა, სადაც ჩამოვიდა, შეიყვარა ენა, ისწავლა თანაც ორი ენა, ისწავლა მეგრულ, ქართული. ეს უბრალო ხუმრობა არ გეგონოთ, მე გილებს ვიტირა მთელი ცხოვრება და ერთ სიტყვა ვერ ვისწავლე, ამა ძალიან ვინჯავარ. ხო რა, არა, როგორ არ გეგონოთ, სანდრა, შენ მეგრულად დაილაპარაკე, მე გავიგე პრიანტზე, ასე თქვი. რომელი უფრო კაცრი ბაბუა? ეხლა ჩემ და ზავშია და აბარასის ხო? დოგრუკ. რა იხარ?